careful. Let go of the things you guard. Take a chance at freedom. Destroy the house of cards. You don't have to be so timid. Accept your walks in the dark. Face the fear of failure. And always swim with sharks. Bury me alive and watch the sun. Stars say no, I'm a little bit too crazy. I just can't let go. I need a change in me. Oh, I need a change in me. You don't have to be so jaded. It's greed behind their eyes. Something in the water, they're drowning us in lies. Don't be livid, except your walks in the dark. Face the fear of failure, and always swim with sharks. Bury me alive and watch the sun get cold. Try and save my life and watch the stars. Best to be just who I am. I won't look back upon my past, cause I don't wanna be the man I have hated. The life that I've wasted. I'll light it on the line, and on the line is where I'll stay. And there is not a single thing that they can take away. Მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო. ეთერშია გადაცემა ჯანსაღი ცხოვრება და მე მის წამყვანი გიორგი ბუგეჩაშვილი გახლავთ. ჩვენი სპონსორია და მომავალი თაობის კეთილდღეობის უზრუნო სამშობიარო სახლი იმედის კლინიკა. იმედის კლინიკა გთავაზობთ თანამედროვე დონის მომსახურებას და მრავალფეროვან სერვისებს. უსაფრთხო დედობა, ჯანმრთელი ახალშობილი და მგრძნიერი ოჯახი იმედის კლინიკის აუზიტო ბარათია. ჩვენი დღევანდელი გადაცემის თემა უკვე სპორტია. ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარია საქართველოს სტრიტ ვორკაუტის ფედერაციის პრეზიდენტი და ასევე ნიჭიერი 2013-ის ფინალისტების ჯგუფი ვორკაუტის დამაარსებელი მიშკო ჟვანია. გამარჯობა მიშკო. პირველ რიგში გავაწვით მაყურებელს, უბრალოდ აგვიხსენეთ რა წარმოადგენს თქვენი სპორტი. Street workout პირდაპირ თარგმანით ქართულად ნიშნავს ქუჩის ვარჯიშებს. ანუ street workout-ი არის ყველაზე ხელმისაწვდომი მიმდინარეობა, რომელიც ნებისმიერ მსურველს შეუძლია დაინტერესდეს და ივარჯიშოს სრულიად უფასოდ. ანუ რაცაც სიტყვები გვეუბნება street workout, ეს არის ქუჩის ვარჯიშები. თქვენ როგორც ვთქვით, ავარჯიშებთ ხალხს, ჩვენ რაღაცა აღნიშნეს, სად ვარჯიშობთ? Ჩვენ საქართველოს ძალიან ბევრ ქალაქებში ყავს ჯგუფები. Street workout-ის საქართველოში ამის პოპულარიზაცია დაიწყო ფოთიდან. ჯგუფები ასევე ყავს თბილისში. თბილისში ვავარჯიშებთ პავლოვის ქუჩაზე, წითელ ბაღში. მანდ არის ახალი გაშენებული მოედანი, რომელიც სამინისტრომ გაგვიშენა. ძალიან დიდი მადლობა მინდა ამისათვის სპორტისა და ახალგაზრდობის განვითარების სამინისტროს უთხრა, რომ ისინი ზრუნავენ ამ მოედნების გაშენებაზე, რათა რაც შეიძლება მეტი ახალგაზრდა დაკავდეს ჯანსაღი ცხოვრების წესით. კვირაში რამდენი ხანი ავარჯიშებს ბავშვებს?
თბილისის ჯგუფში კვირაში 4 დღე გვაქვს ვარჯიშები, სამშაბათი, ხუთშაბათი, შაბათი კვირა, როცა იკრიბება ჯგუფი და ვარჯიშობენ, სადაც ნებისმიერ მსურველს შეუძლია მივიდეს და ივარჯიშოს სრულიად უფასოდ. თქვენ წერენ აღნიშნეთ, რომ სამინისტრომ გაიკეთა სავარჯიშო ადგილები, გაქვთ არ დაფინანსება სამინისტროს ზოგადად ამ სპორტში? Ну, დაფინანსება, სტაბილური დაფინანსება, ну, წლიური დაფინანსება სამწუხაროდ ჯერჯერობით არ გვაქვს, არც სამინისტროდან და არც რომელიმე სხვა სტრუქტურიდან. Так ჭირდება თქვენს დაფინანსება. Ну, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ რათუ გვინდა რომ რაც შეიძლება მეტი ჯანსაღი წესის მიმდევარი გვყავდეს, რა თქმა უნდა, დაფინანსება პირველ რიგში საჭიროა, რომ ამ მიმდინარეობას პოპულარიზაცია გაუკეთოთ. ჩვენ სამინისტროდან გვაქვს ხარდაჭერა, ასევე ფოთის ადგილობრივი მუნიციპალიტეტიდან, მაგრამ ეს ხდება მხოლოდ რაღაც კონკრეტული ღონისძიების დროს, ანუ სტაბილური წლიური დაფინანსება სამწუხაროდ არ გვაქვს. ტარდება შეჯიბრებები ამ სპორტში. რა თქმა უნდა, 2014 წელს ჩავატარეთ საქართველოს ჩემპიონატი, პირველად საქართველოში, რომელიც იყო მსოფლიო ჩემპიონატის შესარჩევი ჩემპიონატი და გამარჯვებულმა 3 დეკემბერს მონაწილეობა მიიღო მსოფლიო ჩემპიონატზე ქუთაისელმა საბახურციძემ, სადაც 75 მონაწილედან მე-16 ადგილზე გავედით. ეს ჩატარდა ყაზახისტანში, ქალაქ ასტანაში. Რომელი ამ სპორტის ფუძემდებელი ქვეყანა, საიდან მოდის ეს სპორტი? ეს თემა ძალიან საინტერესო და მიყვარს ამ თემაზე საუბარი, რადგანაც ქუჩის ვარჯიშები ეს ისეთი თემა, რომ ძალიან რთულია თქვა თუ რომელ ქვეყანაში დაარსდა ან რომელი ქვეყნიდან მოდის. ჩვენ ალბათ ჩვენმა მამებმა ბაბუებმა იციან, რომ საბჭოთა კავშირის დროიდან ქუჩაში ეს სავარჯიშოები დამონტაჟებული იყო, ქუჩაში ვარჯიშობდა ხალხი მაშინაც. ანუ ამ მიმდინარეობის პოპულარიზაცია დაიწყო დაახლოებით 10-15 წლის წინ ამერიკაში და ეს დასავლეთიდან მოდის, მაგრამ ჩემი აზრით და ძალიან ბევრის აზრით ეს მიმდინარეობა იყო, არის და იქნება ძალიან დიდი ხნის წინ. თქვენ მარტო მოზარდებს ავარჯიშებს თუ ყავთ ბავშვებიც პატარები? რა თქმა უნდა, ჩვენთან ასაკეში უზღუდავია, როგორც ქვედა ზღვარი, ასევე ზედა ზღვარი. ყავს, აი, უყურებდით 2014 წელს მე ნიჭიაში მყავდა გაყვანილი ჯგუფ, ბავშვების ჯგუფი, 8 წლის და 12 წლის, რომლებიც ნახევარფინალში გავიდნენ და ძალიან საინტერესო გამოსვლა ჰქონდათ. საქართველოში რამდენად არის სპორტი ზოგადად გავრცელებული? ეს ჩვენ ამ მიმდინარეობის პოპულარიზაცია დაიწყეთ ოფიციალურად 2 წლის წინ, ამ რეესტრში დარეგისტრირებით ფედერაციის 2 წლის წინ დაიწყეთ. ძალიან დაგვეხმარა ამის პოპულარიზაციაში პროექტი ნიჭიერი, პროექტი ნიჭიერამდე ძალიან ცოტა ვინმე თუ იცოდა საქართველოში რა იყო ვორკაუტი საერთოდ. აი, ნიჭიერის შემდეგ ხალხმა შეიყვარა ეს მიმდინარეობა და უკვე თემა საქართველოს მიცის თუ რა არის ვორკაუტი. ანუ ძალიან ბევრი მიმდევარი ყავს და ძალიან ბევრს ეს მიმდინარეობა მოწონს. მაშინ რახან იჭერ შევეხეთ, კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ ბატონი მიში არის დამფუძნებელი ჯგუფის ვორკაუტის, რომელიც იყვნენ იჭერი 2013 წლის ფინალისტები. რა შედეგი გამოიყო ამ ფინალისტებმა, გავრცელდა თუ არა უფრო რა მოხდეს? ჩემი აზრით და ეს ამას იძიარებს ძალიან ბევრი ადამიანი, ჩემ აზრს, რომ არა ნიჭიერი ახლაც განვითარება ძალიან ცუდ დონეზე იქნებოდა, რადგანაც ნიჭიერი არის ყველაზე პოპულარული პროექტი მთელ საქართველოში და როცა ამ პროექტის წარმატებული ჯგუფი ხარ, მთელი საქართველო ხედავს ამას და თუ კარგ რაღაცას აკეთებ, ავტომატურად უყარდება ეს. ანუ რომ არა ნიჭიერი, ჩვენ ახლა ამ დონეზე ვერ ვიქნებოდით. ზოგადად რა არის საჭირო იმისთვის, რომ ამ სპორტს მიყვო ხელი? მხოლოდ და მხოლოდ სურვილი, მეტი არაფერი. არის თუ არა ყובה, ზოგადად ყובה, ანუ აღნაგობა ადამიანს? კვება, რა თქმა უნდა, კვება ყველა სპორტში საჭიროა და კვება ვარჯიშზე, თვითონ ვარჯიშზე უფრო მნიშვნელოვანია. კვებაზე ძალიან ბევრი შეიძლება ილაპარაკოს ადამიანმა და ძალიან მიყვარს მე კვებაზე საუბარი. Facebook-ის საშუალებით ძალიან ბევრი ადამიანი წერს ხშირად მომწერნე სწორი კვების რაციონი, როგორ ვიკვებო რაღაც. ეს ძალიან დიდი თემაა და ძალიან რთული. ჩემი აზრით Facebook-ის მიწერა ეს შეუძლებელია და თუ ასე მაშინ უთხარ პოპულარობას როგორ ნაიყვებოს? ეს სიტყვით მინდა რომ თქვა, ანუ მე არ ვარ პროფესიონალი სპორტსმენი, ანუ როგორც ბოდიბილდერები იყვებებიან, ისე მე არ ვიყვებებიან, ყოველ 2 საათში, 3 საათში არ ვიყვებები და ჩემი აზრით ნორმალური ადამიანისთვის, რომელიც საც უბრალოდ უნდა იყოს ფორმაში, ეს შეუძლებელია, რადგანაც პირველ რიგში ხელს გვიშლის სამსახური, თუ მუშაობ შეუძლებელია ყოველ 3 საათში იყვებო. ეს ძალიან დიდ ხარჯებთანაა დაკავშირებული და თუ ასე იყვებები, მაშინ აი ამ სპორტიდან უნდა შემოგდიოდეს, რა თქმა უნდა, თანხები, რომ შენი თავი გამოკვებო კარგად. ამიტომ მე ძალიან ელემენტარულ გეგმას მიყვები, ანუ დღის პირველ ნახევარში უნდა მივიღოთ რაც შეიძლება მეტი ნახშირწყლები, დღის მეორე ნახევარში რაც შეიძლება მეტი ცილა. ანუ
კონკრეტულად თუ დაკონკრეტდებით, ეს არის ციციბურა, ბრინჯი, მანი, ანუ მაკარონი, ქაში არის ნომერ პირველი ენერგეტიკისთვის, ანუ ქაში თუ დაიკვებოს, ყველა დილით არის საუკეთესო დილის დაწყება. Ანუ მეორე დღის ნახევარში, რა თქმა უნდა, ხორცი, მე თვითონ ვეგეტარიანელი ვარ და მხოლოდ თევზის ხორცს მივირთვე, მაგრამ ასევე ძალიან კარგი ხორცია ქათმის, ინდაურის, საქონლის, ანუ ხორის არის ყველაზე ცუდი ხორცი. Ანუ მე ამ ელემენტარულ გეგმას მივყვები დღის პირველ ნახევარში, უფრო მეტი ნახშირწყლები, მეორე ნახევარში უფრო მეტი ცილა. Მიშიკო, ზოგადად თქვენთვის რამდენად მნიშვნელოვანია ვარჯიში? ჩემთვის ვარჯიში არის ცხოვრების წესი. მე ვარჯიშის გარეშე ცხოვრება არ შემიძლია. ეს არის ჩემი ნომერი პირველი საქმიანობა და ძალიან ამაყი ვარ იმით, რომ ეს ვარჯიში, მე საქართველოში რაღაც წილი შევიტანე ჩემი, რომ პოპულარიზაცია გამეკეთებინა ამ ქუჩაში ვარჯიშისთვის. და ზოგადად თქვენ ყოველდღე ვარჯიშობთ? არა, ყოველდღე ვარჯიში სასარგებლო არ არის, ნამდვილად მე ყოველ მეორე დღე ვარჯიშობ და ჩემი ვარჯიში არ აღემატება 45 წუთს. აჰა, რამდენი წელი ყავდოდი იყავით, როდესაც ვარჯიში დაიწყეთ? უშუალოდ ამ მიმდინარეობაზე? ხო, უშუალოდ ამ მიმდინარეობაზე ვარჯიში დაიწყე დაახლოებით 4 წლის წინ, 2011 წელს. და რამ გადაგაწყვეტინეთ? უკრაინაში ვიზიტის დროს ნახე თუ ქუჩაში პატარა ბავშვები თუ რასაკეთებდნენ ტურნირზე და გაუცებული დაღჭი მათი შესაძლებლობებით და გადავწყვიტე, რომ საქმე მე თვითონ დამეწყო პირველ რიგში ვარჯიში და შემდეგ გამიმდინარეობის პოპულარიზაცია გამეკეთებინა საქართველოში. ამას მოყვა ის, რომ პირადად გავიცანი ჩემი კუმირი დენის მინინი, რომელიც უდიდესი ლიდერია მსოფლიო ფედერაციის და იმ ადამიანის мотиваციით, სტიმულით დაიწყე ამ საქმიანობის კეთება ჩვენ ქვეყანაში. რამდენ ახალგაზრდას ავარჯიშებთ დღესდღეობით? უშუალოდ თქვენ? თქვენ. გამიჭირდება ასე კონკრეტული რიცხვის თქვა, მაგრამ საქართველოს მასშტაბით მინდა ვთქვა, რომ უკვე რამდენიმე წლის უკან, როცა თითზე ჩამოსათვლელი ვიყავით ადამიანები, რომელიც ამ მიმდინარეობით ვიყავით დაკავებულები, ახლა უკვე ასეულობით ადამიანი არის ამ მიმდინარეობით დაკავებული. გაქვს თუ არა რაიმე გეგმა სამომავლოდ ტრანსპორტში? ზაფხულში ვაპირებთ საქართველოს ჩემპიონატის ჩატარებას street workout-ში, შაშანდასთან შედარებით გაცილებით უფრო მაღალ დონეზე. ალბათ ვისაც ვარჯიშთან გავრჩეხება, ყველა მიცით ვინ არის ჰანიბალ ფორკინგი. გვინდა რომ ეს ადამიანი ჩამოვიყვანოთ საქართველოში, მასთან მოლაპარაკებები მიღწეულია, მას უნდა რომ ჩამოვიდეს საქართველოში და თუ სახსრებს მოვიძიებთ, ის ახლა ამ წელს აუცილებლად ჩამოვა საქართველოში და ძალიან ბევრ ახალგაზრდას მიცემს სტიმულს, რომ დაიწყონ მათ ვარჯიში. საქართველოს შევეშოთ, ზოგადად უცხოეთშიც არის, ხო, მე მგონი ეს სპორტი რა თქმა უნდა გავრცელებული. რომელი ქვეყნებია ისეთი, სადაც ეს სპორტი აქტიურობს? პირველ რიგში დავიწყებ ჩვენი მეზობლებიდან, უკრაინიდან. უკრაინაში არის უმაღლეს დონეზე ყველაფერი, ისინი რამდენიმე წლით გვისწრებენ ჩვენ, ანუ უფრო ადრე დაიწყო მან განვითარება ამ მიმდინარეობის და გვის მან უფრო მაღალ დონეზეა ყველაფერი. ასევე ყაზახეთში, სადაც მათ თავრობისგან, სამინისტროსგან ძალიან დიდი მხარდაჭერა აქვს, იქ ოფიციალურ სპორტულ მიმდინარეობად არის უკვე აღიარებული street workout-ი. Ну, албат სამეზობლოში ამ ქვეყანაში არის განვითარებული ეს მიმდინარეობა ყველაზე მეტად. გარდა საქართველოს ჩემპიონატისა, ჩატარდება თუ არა მომავალში პატარ-პატარა შეჯიბრებები, ან თუნდაც მსოფლიო ჩემპიონატი როდის უწევს? პატარ-პატარა ჩემპიონატებს არ შეეხება, პატარ-პატარა ჩემპიონატებს აუცილებლად ჭირდება სახსრები, რომ რაღაც ორგანიზება გაუკეთო რაღაც შეჯიბრს, ამიტომ აი ამ ხრივ ცოტა გვიჭირს, იმიტომ. და რატო არ გაფინანსებს სამინისტრო? არ ვიცი. ანუ გიცდიათ და არა, ოფიციალური მოთხოვნა ჯერ არ შეგვიტანია და ალბათ 2016 წლისთვის ოფიციალურად მიმართავთ სამინისტროს, რომ ეს ჩვენი მიმდინარეობა დაიყვანონ დაფინანსებაზე, იმიტომ რომ ჩვენ რეალურად შეგვიძლიათ ძალიან ბევრი ახალგაზრდის ბედი შევცვალოთ, ძალიან ბევრი ახალგაზრდა ჩავაბად ჯანსაღწევების წესში. რეალურად საქართველოში რა ხდება? საქართველოში მასობრივი სპორტი არ არსებობს. საქართველოში არსებობს მაღალი მიღწევების სპორტი. ეს რაში მდგომარეობს? ადამიანი, ну, რომელიც ვარჯიშობს, თუ შედეგს ვერ აღწევს, თუ ვერ მოხვდა ნაკრებში, თუ ვერ გახდა ოლიმპიელი, ის ატოვებს ვარჯიშს და გადადის არაჯანსაღი ცხოვრების წესზე. აი საქართველოში კი ჭირდება ისეთი ადამიანები, რომელიც ვარჯიშს იწყებს იმისთვის, რომ უბრალოდ იყოს ჯანსაღი ცხოვრების წესი დაკავებული და არა იმიტომ, რომ რაღაც შედეგს მიაღწიოს. აი ვორკაუტი, ამას ვორკაუტს ამაში ძალიან დიდი სულის შეტანა შეუძლია, რომ ადამიანებს დააწყებიოს ვარჯიში იმისთვის, რომ იყვნენ ჯანსაღები და არა იმიტომ, რომ რაღაც შედეგი აჩვენონ. რამდენი ხანია რაც ამ სპორტის პრეზიდენტი ვარ?
ორი წელია, ორი წლის წინ დაარსდა ფედერაცია და მას შემდეგ მე ვარ ფედერაციის პრეზიდენტი. რის მიხედვით აგირჩიეს თქვენ? დამფუძნებლების ნიშნავენ ფედერაციის პრეზიდენტს. პირადად თქვენ, ანუ თქოს თქვენ მოსწავლეებს გაქვთ თუ არა იმის საშუალება, ანუ გადიხართ თუ არა საზღვარგარეთ, საქართველოს და ტარდება თუ არა სხვა ქვეყნებში? პირადად მე საზღვარგარეთ გავდივარ მხოლოდ მაშინ, როცა სხვა ქვეყანა მეძახის, რომ ვიყო მან ჟიურის წევრი, ანუ ასე ვიყავი სომხეთში, მაკედონიაში და ყაზახეთში ვიყავით, ვიყავი მიწვეულის როგორც სტუმარი მსოფლიო ჩემპიონატზე. როგორც ვიცით, სპორტის სხვადასხვა სახეობას აქვს სხვადასხვა სახის ფორმები, თავის სპეციალური ფორმები. არის თუ არა ეს ფორმა მნიშვნელოვანი თქვენთან? ან გაქვთ არა? არანაირი. სტრიტ ვორკაუტი ვარჯიშის დასაწყებად არის მხოლოდ და მხოლოდ სურვილის საჭირო, მეტი არაფერი. პირადად თქვენთვის ვარჯიში მნიშვნელოვანია როგორც წეგან აღიშეთ და რაში გეხმარებათ იგი თქვენ? რო ვიყო ჯანსაღი, რო ჩათ ვიყო თავდაჯერებული, რეალურად სპორტი ადამიანს აძლიერებს, აჯანსაღებს, ალამაზებს. ჩემი აზრით, ჯანს ვარჯიში გაცილებით უფრო მოდაშია, ვიდრე მოწევა და დალევა, როგორც ეს ადრე იყო. უკვე ჩემი აზრით ახალგაზრდების ფსიქოლოგია იცვლება ვარჯიში უფრო მოწონს ადამიანს, ვიდრე მოწევა, დალევა, ქუჩაში დგომა და ბირჟაობა. როგორც ანუ მივხვდი თქვენ უფრო თბილისში ხართ ასე რომ თქვა, ანუ თბილისში ავარჯიშეთ ბავშვებს, საქართველოს სხვადასხვა კუთხეებში არის თუ არა ეს სპორტი გავრცელებული? არა, მე თბილისში არ ვავარჯიშებ ჯგუფს, მე თბილისში დაარსებული მყავს ჯგუფი და მყავს ჯგუფის ლიდერები, რომელიც ავარჯიშებენ სხვას, მე თვითონ ფოთში მოღვაწეობ და ფოთი არის ერთ-ერთი ყველაზე აქტიური ქალაქი, იმიტომ რომ ფოთიდან მოდის მიმდინარეობის განვითარება, მაგრამ მან მყავს ყველაზე მრავალრიცხოვანი ჯგუფი. გასაგებია, ნიჭიერის შემდეგ რა გამოხმაურებები მოხდა თქვენ მიმართ და დაინტერესდნენ თუ არა ამაზე სხვა ტელევიზიები ან სოციალური ქსელი? სოციალური ქსელზე მინდა გავამხილო ყურადღება. სოციალური ქსელი არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ძალა ჩვენთვის. ანუ სოციალური ქსელიდან დავიწყე ჩვენ შეკრება სხვადასხვა ქალაქებთან კავშირი. სოციალური ქსელი თქონდა, იმიტომ რომ სამწუხაროდ სახსრების უქონლობის გამო ხშირად ვერ ვახერხებთ ქალაქებში სიარულს და მხოლოდ სოციალური ქსელით ვიჭერთ ურთიერთობას. რაც შეეხება ნიჭიერის შემდეგ გამოხმაურებას, რა თქმა უნდა, ნიჭიერის მერე ძალიან დიდი გამოხმაურება იყო. ну ახლა თქვენ გადაცემაში ვიტყვი ექსკლუზიურად, რომ აპრილის თვეში ჩვენ ვიწოვლი ვართ აზერბაიჯანის ნიჭიერში ეს ჯგუფი ვორკაუტი, რომელიც 2013 წელს ფინალში გავედით და მან მივიღებთ მონაწილეობას აზერბაიჯანის ნიჭიერში. წარმატებას გისურვებთ. როდიდან გავრცელდა ეს სპორტი ზოგადად საქართველოში, ანუ რომელი წლიდან დაახლოებით, რომელი წლიდან არის, როდესაც უკვე აქტიურად არის? საქართველოში 2012 წლიდან დაიწყო მიმდინარეობის რეალურად განვითარება. ანუ მე არ ვიტყვი, რომ საქართველოში აი დავიწყე მე ვარჯიში და მაშინ დაიწყო განვითარება ამ მიმდინარეობის. არა, იმიტომ რომ მე მახსოვს ჩემ ბავშვობაში, ჩემ ქალაქში, ფოთში, სხვაზე იყო დამონტაჟებული, პლიაჟზე იყო დამონტაჟებული ტურნიკი და ორძელი და მან დადიოდა ხალხი, ჩემზე უფროსი ადამიანები და ვარჯიშობდნენ. ანუ ქუჩის ვარჯიშები არავის არ დაუარსებია, მე ამ აზრის ვარ. ქუჩის ვარჯიშები იყო ადრეც, არის და იქნება, ხოლო საქართველოში რეალურად განვითარება დაიწყო 2012 წლიდან. ეს 12 წლიდან. მოდით კიდევ ერთხელ გადავიდეთ ტელევიზიებში, შევეხოთ ისევ. მქონდათ, მე მგონი, მიწვევა ხო სხვადასხვა ტელევიზიებში? მქონდა და რომელი ტელევიზიები იყვნენ დაინტერესებული უფრო მეტად ამ ყველაფერზე? ჩვენ ანუ დაინტერესება ტელევიზიით არის რეალურად, როცა რამე აქტივობებს ვაკეთებთ, აუცილებლად აშუქებს ამას რუსთავი ორიც, იმედიც და საზოგადოებრივი არხიც. ანუ ტელევიზიიდან დაინტერესება არის, რისთვისაც მათ ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა, იმიტომ რომ რეალურად დღევანდელ საქართველოსში და მსოფლიოში მასმედია არის ყველაზე ძლიერი ამ მხრივ, რომ მათ შეუძლია ძალიან დიდი პოპულარიზაცია გაუკეთონ ჯანსაღი ცხოვრების წესს. როგორც წელან აღიშეთ, აზერბაიჯანში გაქვთ ამ აპრილში გასვლა. ამ არც ამას არ აფინანსებს სამინისტრო? ну აზერბაიჯანის ნიჭიერისგან თვითონ ვართ მიწვეულები და ანუ ისინი გვინაზღაურებენ ჩვენ ყველაფერს. გზაც და ცხოვრება. ტელევიზია გვინაზღაურებს ყველაფერს. რამდენი ხნით მიდიხართ აზერბაიჯანში? დაახლოებით 5 დღით, რომ მან მომემზადოთ და შემდეგ გამოვიდეთ კასტინგზე. ეს უკვე მზადდებათ კასტინგი თუ ანუ ნომერი მომზადებული გვაქვს, რა თქმა უნდა, ნომერი მომზადებული გვაქვს ჩვენ. აი ნიჭიერის მერე არ მიგვიტოვებია, ანუ ჯგუფი არ დავშლილვართ, ვარჯიშობდით, ვაგრძელებდით განვითარებას და ახლა გაცილებით უფრო მაღალი დონის შოუს ვაჩვენებთ, ვიდრე ეს იყო 2013 წლის საქართველოს ნიჭიერში. ნებისმიერი ადამიანი შეუძლია მოვიდეს და დაიწყოს თქვენთან ვარჯიში? რა თქმა უნდა, ანუ ზოგადად აი თუნდაც აღნაგობას რომ შევეხეთ წეღან, კიდე შევეხოთ, ნებისმიერი აღნაგობის ადამიანი რომ მოვიდეს, შეგიძლია თქვენ თვად რომ
აღზარდოთ ის როგორც სულო ამ ჯგუფის წევრი. Ну, რა თქმა უნდა, ხო ძალიან წონაში თუ გადაჭარბება რა აქვს, თუ აქვს ძალიან თვითონ გაუჭirdება, იმიტომ რომ ძელზე ვერ აიწევა, მაგრამ ჩვენ ყველას ვავარჯიშებთ, იმიტომ რომ არა აუცილებელი ძელზე იწოდე დაიწყებს სირბილით, ანუ როგორც კარდიო ვარჯიშებით, ანუ აზიდვებს დაიწყებ იატაკიდან, ანუ ნებისმიერ სულო შეუძლია მოვიდეს. Და რა სახის ვარჯიშები გაქვთ თქვენ? Workout-ში არის ვარჯიშები, ну, база ვარჯიშები, ეს არის ტურნიკზე აზიდვა და ორძელზე აზიდვები, მაგრამ ვინც უკვე დიდი ხანია ვარჯიშობთ, ჩვენ მას ვართულებთ და ვაკეთებთ წონებით ვარჯიშობთ. Ანუ база არის ეს, ამის შემდეგ არის სანახაობრივი მხარე უკვე, რომელიც ელემენტებში გამოისახება. Წელან თქვით რომ სოფლიო ჩემპიონატზე მე-16 ადგილი დაიკავა, მე მგონი ქართულმა თქვენმა მოსწავლემ ერთმა. ყოფილი თუ არ ის თქვა, როდესაც თქვა უფრო დაბალ ადგილზე გავსულეთ, ანუ თქვა არა, ეს დებიუტი იყო საქართველოსი, პირველად ვიყავით ჩემპიონატზე, სოფლიო ჩემპიონატზე და პირველისთვის, პირველი გასვლისთვის ჩემი აზრით მე-16 ადგილი 75 კონკურსთან შორის ძალიან კარგი შედეგია. Da, ca rodi startează kidau ert soplio championati. Nu mamal tsasas dekembrshi chatardeba, alba chven mezobel kveqanashi somkhetshi chatardeba da ikats autsileblad mivegebt monatsileobas. Imedia daiitses es matchnebeli da Ara, ratkomda, ratkomda, chven va bolo ert tsqlis manzelze zalyan didi progressi ganitsada sakartveloshi workoutma da ai sakartvelos championati sharshandeli da tsqlis rasats chatardeba da gmerti imedi, gmertis imedi, magro chatardeba. Დონეში ძალიან დიდი განსხვავება იქნება. საქართველოს ჩემპიონატზე მარტო ქართველები არიან მონაწილეები თუ არიან უცხო ქვეყნიდანაც? მონაწილეები მხოლოდ საქართველოდან არიან, უცხოეთიდან მოწვეული სტუმრები კი ჟიურიში ზიან, რომ კომპეტენტური ჟიური რომ იყოს და მიკორძობას არ ქონდეს ადგილი, ამიტომ უცხოური ჟიური წვეს ვინა გამარჯვებული. Და რა სახით ტარდება შეჯიბრი ზოგადად? ან სატარდება ხოლმე უფრო ხშირად? Პირველად ჩატარდა ჩემპიონატი, იმის შემდეგ არ ჩატარებულა და ეს ჩატარდა ქალაქ ფოთში, ადგილობრივი მუნიციპალიტეტისა და სპორტის სამინისტროს მხარდაჭერით. ჩემპიონატი ტარდება თავისუფალი სტილით, ანუ ფრისტაილით, შეგამოხვალ სცენაზე, სადაც დგას რეკვიზიტები, ეს არის ძელი და ორძელი და შეგიძლია გააკეთო ის, რაც გინდა. Da, არანაირი შეზღუდვა არ, ანუ თქვათ მაგალითად სხვადასხვა სპორტში აღოთ თქვათ აფასებენ სხვადასხვა კრიტერიუმებით, ხო? Ანუ თქვათ რაღაც შეზღუდვები არსებობს, თუნდაც როგორც რავი ორთაბრძოლაში, კარატეში, ჭიდაობაში არის რაღაც შეზღუდვები, ხო? Არა, ჩვენ სიტყვა გვეუბნება თვითონ თავისუფალი სტილი. Ანუ გამოდიხარ და აკეთებ იმას, რაც გინდა, არანაირი შეზღუდვა. Ანუ არის ელემენტები, რომელიც ძალიან დაბალი ქულით ფასდება და იმას არავინ არ აკეთებს, ხოლო რაც მაღალი ქულით ფასდება, იმას აკეთებს ყველა, ანუ ნო ინფორმირებულია ბიჭები, ვინც მონაწილეობს და მათ იციან რა უნდა გააკეთონ და რა არა. კარგით, ქულებზე გადა ახსენეთ ახლა ქულები, ის მიხედვით აფასებენ ზოგადად. Ანუ არის სამი კრიტერიუმი: დინამიკა, სტატიკა და საერთო საჩვენებელი, ანუ თლიანობაში როგორი იყო ნომერი. Ანუ დინამიკა არის უფრო დაბალი ქულით ფასდება, სტატიკა არის რთული, რომელიც მაღალი ქულებით ფასდება და შემდეგ საერთო გამოდის თუ როგორი იყო საერთო ჯამში გამოსვლა თითოეული კონკურსანტის. თქვენ პირადად საქართველოს ალბათ მრავალგზის ჩემპიონი იქნებით, ხო? საქართველოს ჩემპიონატი პირველად ჩატარდა როგორც ახსენე, ანუ მანამდე არ ჩატარებულა, მე ვიყავი საქართველოს ჩემპიონატის პირველი ჩემპიონატის ორგანიზატორი. ანუ მე თვითონ მონაწილეობა არ მიღია. შევეშოთ, ანუ ახალგაზრდებიდან გოგოები ვარჯიშობენ თუ არა ამ სპორტს? გოგოები არიან თუ არა დაკავებულები ამ სპორტით? აი, მინდოდა რომ ამ თემაზე გამემახვილებინა ყურადღება, იმიტომ რომ ძალიან ბევრ სპორტში და მთლიანად საქართველოში გოგოები ცოტა ინერტულად არიან სპორტის მიმართ განწყობილი, მათ ცოტა სხვა ინტერესები აქვს და ეს ძალიან მაწუხებს მე და მინდა ვთქვა რომ ვორკაუტში ასე არ ხდება. ვორკაუტი ძალიან ბევრი გოგოა დაინტერესებული, ძალიან რამდენიმე გოგო ვარჯიშობს ფოთში, რამდენიმე თბილისში, რამდენიმე ქუთაისში, რაც ეს ძალიან מחარებს, იმიტომ რომ გოგოების ინტერესი რეალურად სწორი მიმართულებით მიდის. ჯანსაღი ცხოვრების წესით ისინი ფიგურას ილამაზებენ, თვითონაც ლამაზდებიან, რაც დამერწმუნებით ყველა ბიჭს მოწონს. ანუ გოგოები ეთხოვენ ბიჭებისგან რომ ლამაზები იყვნენ, ლამაზი ფიგურა ქონდნენ და ანალოგიურად თვითონაც უნდა მოიქცნენ იგივენაირად და ეს ძალიან מחარებს, რომ ამდენი გოგოა დაინტერესებული და ამდენი გოგო გამოდის ქუჩაში და რეალურად ვარჯიშობს და ჯანსაღდება. ზოგადად რა ასაკის ხალხი არიან დაინტერესებული ამ სპორტით? ჩვენი მიმდინარეობა არის ახალგაზრდული მიმდინარეობა და ძირითადი ასაკი არის 15 წლიდან 20-22 წლამდე, ანუ
Birtu Yaris, Hamasakis, Metinonos, Dahutis, Lisorda, Vince Gordit, Bicevi, Midgan, Lidere, Vince Tavian, Kalakepsi, Achtenenam, Bicevi, Shekrevis, Organizebas, Romelit, Stilovero, Kuchas Motskut, and Bashevida, Miwanon Savarjisho, Zirita, the Birtu Yaris, Hutmedinanos, Dowds Land. Sahagas, David Salin, Kagadar, Timmen, Taus, Dimitorov, Shedegi Sahesia, Real Rat, Salin, Bury, Bashu, Archishops, Sukosa, Kartoloshi, Street Workouts. A population of Korodis, Sotam, Stasulia, and Stauskas, Kanodis, Arahagas, the same Sotam. Girat, from the Chentan, Swatas Wasakis, Damiani, Bivarjishoven, Chentan Archishops, Ormuz, Sitzlis, Adamian, it's Ormuz, the Zevitats, World, Ara, Utsilabeli, Rom, Ralat, Salian, the Chedex, Miachzi, or Romalas, Medali, Moigo, Olympiali Garte, Tavaria, Yuarjisho, Dakal, the Jansa. Sărit scolibit cestita, o încă obrălut de jand martelii. Așa că astăzi dăcul ramdeni anu procentul barogorari statistica, ramdeni procenti uarjishop scuadam. Stans client să cartoloșe. Au ce mi-a zrit, savalalom dumare oba ikneva, realura drumin mem da itvalos, savalalom dumare oba ikneva da, albat așa că astăzi ati trutme de procentul ikneva, dacă avem boli realura jand sărit scolibit. Într-o să cartoloșe, italian bebri sportsmeni vici, romelit profesionali sportsmeni, amagram, jansagit khorobis tsesis mimdevari ara te zalian gulis dastatsqotia, imito ro realurad rotsa sportsmeni khar shen unda iqos amagalito rom magaliti mitses sqoebs rom shen sportsmeni khar are tsevi arsvam es chemi azet aris umnishvelomanesi faktori da chemtvis miugebeli adamiani sportsmeni romelits etseva da svams. Kargit gadavidit mashin rakhan akhsenit daleva da tambaks mokhmareba piradi damoqinebuleba gvitkharit tkveni an mese Categoriul este un region, metviton arazdros, arcercem tvoași, arvece vi arso. Da, i-i ghibes mult, odep, scoisat, armocion, ardalion. Andre, ca-n sudadul, ca-l gand scobili, ima damiane bismimar, tromlebic, ece odrendan, s-o am zan agresul, ca-l gand scobili. Și am de gând, hdi roie, șed stoma, imitor, o isinit, adamiane biarian, upralot, scoa șehedul, mi-a biopt, scoare bismimar, da, și am unda veța dot, ma isinit, roma, vicoliot. Rom matat scada agdonis tambaco, da mi-a dat alcoholul sa smele bismireba. Șez, anu, mesum, tu ai dat dozi sa smele bismireba, nu e ce am să-l vasta, e de ce am să-l scorba, e de ce am să-l smagra. Aho, șez, tu ai mahal gazda mi-a dat tabali dozi sa smele. Muce va ziar, muce va natmona, și el va să de ce am să-l scorba, tabali dozi sa smele bismireba. Nu, albat, șez, ați lebele, e magra mi-ar mi-a dat un vin mesum, ți-a dat cu arom, e scargia. Anu, ala, 600 lebeli aris, ratkom, da, zalian, biuri, varji, șoc, da, hebulovski, de, vați, alcoholul, sa smene, sa smagra, mi am mis categoriul ulici, na, unde, gheorda, ce tu se smiu, rebeli. Zogada, tu ai, tu ai, caut, iseti moț apelebi, nu le vizi, tu ai moț udet cuceas. Ratkom, da, zalian, biuri. Zalian beuri adre tambacos de CO2, soamnin kitevac, magram roca realurat sport și mudian da un datu coi ești ședegis mi acțion, mașini sini tuiton hutebian rom, esun da miat on, rom da gada agdon, da realurat da cavnin margișit. Argida bolos, șeva geamot, ce în tron delicat se mam, las mă uțo de cum au rebels. Irmă de și mă uțo de vima strom, da cavnin margișit, ჯანსაღით ცხოვრების წესით, ხაზი მინდა ამას გაუსვა, იმიტომ რომ საქართველოში ეს ორი რამე ერთმანეთთან არ ასოცირდება ხშირად. Შეგიძლიათ მოგვართოთ ჩვენი Facebook-ის გვერდზე, Georgian Street Workout Federation-ის გვერდზე და ნებისმიერ ქალაქის ნებისმიერ ჯგუფში თქვენ შეგიძლიათ მიხვიდეთ და ივარჯიშოთ სრულიად უფასოდ. ჩვენი ქალაქის ლიდერები ამაში დაგეხმარებიან. Შეახსენ მაყურებელს სადუნა, ანუ სად არის თქვენ ვარჯიშები თბილისში? ძირითადად თბილისში ჩათ ვარჯიშები ტარდება პავლოვზე, ყაზბეგის გამზირია ახლა, ყაზბეგის გამზირზე წითელ ბაღში. Კარგით, მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენ დღევანდელი დელეგაციის სტუმარი იყო Street Workout-ის ფედერაციის პრეზიდენტი მიშკო ჟვანია. Ჩვენი სპონსორია და მომავალი თავის კეთილდღეობის ჟურნალ სამშობიაროს სახლი იმედის კლინიკა. ის თავაზობ თანამედროვე დონეზე მომსახურებას და მრავალფეროვან სერვისებს, უსაფრთხო დედობა, ჯანმრთელი ახალშობილი და ბედნიერი ოჯახი, იმედის კლინიკის საბჭოთა ბარათია. ეს გადაცემა იყო ჯანსაღი ცხოვრება, მე მის წამყვანი გიორგი ბუგეჩაშვილი გახლავართ მომავალ შეხვედრამდე. გადაცემის ბოლოს კი გიტოვებთ ვიდეოს, სადაც კარგად ჩანს თუ როგორ ვარჯიშობს პრეზიდენტი, Street Workout-ის პრეზიდენტი. Ანდრეა, ეს გადაცემა იყო ჯანსაღი ცხოვრება და მე მის წამყვანი გიორგი ბუგეჩაშვილი გახლავართ მომავალ შეხვედრამდე.